ცხოვრე სრულყოფილებაში და ჰარმონიაში ბუნებასთან. ასეთი არის თბილისი ჰილსის კონცეფცია, რომელიც ქალაქის ისტორიული ცენტრიდან 15 წუთის სავალზე მდებარეობს და ერთდროულად არის გათვალისწინებული ეკოლოგიური პირობები, ევროპული სტანდარტები, სპორტული და სოციალური ცხოვრებისთვის შექმნილი ინფრასტრუქტურის კომბინაცია და ყველაფერი ის, რაც მაცხოვრებლის კომფორტისთვის არის საჭირო. თბილისი ჰილსის სრული ფართობი 331 ჰექტარს შეადგენს, აქედან 110 ჰექტარი საქართველოს პირველ 18 ფოსოიან პროფესიული გოლფის მოედანს უკავია. აი, თბილისი ჰილსის რეზიდენციები ევროპული ესთეტიკით ხასიათდება და მჭიდრო კავშირში არის ბუნებასთან. ეს გასაგებიც არის ოლეგ იუსინოვსკის და მისი გუნდის საკუთრებაში მყოფი თბილისი ჰილსი. არ ბევრი რაღაცით გამორჩეული და აი ეს რითიცაც არის ეს პროექტი გამორჩეული და რასთავაზობს ის მომხმარებლებს, აი ახლა ამას მარიამ ადამიანმა მოგვიყვება. სახლი ის ადგილია, რომელიც თქვენს სიმშვიდეზე, ჰარმონიასა და კომფორტზე უნდა ზრუნავდეს, სადაც ერთდროულად შეძლებთ განტვირთვას, დასვენებას და სამომავლო გეგმების დასახვას. სწორედ ამ კომფორტის მოსაწყობად დღეს სულ უფრო მეტი ადამიანი ცდილობს საცხოვრებლად ქალაქის ცენტრიდან მოშორებით გადავიდეს, სადაც მას სიმწვანე და სუფთა ჰაერი დახვდება. ამ კუთხით ერთ-ერთი გამორჩეული ადგილი თბილისი ჰილსია, რომელიც ქალაქის ისტორიული ცენტრიდან 15 წუთის სავალზე მდებარეობს. მისი მთავარი ამოცანა კი ბუნებრივი სიმდიდრისა და რეგიონის ბიოლოგიური მრავალფეროვნების შენარჩუნება და ამ პირობებზე მორგებული კომფორტული საცხოვრებელი კომპლექსის შექმნა გახდა. ჩვენი ტერიტორია ჯამში არის 331 ჰექტარი, საიდანაც 100 ჰექტარი უკავია გოლფის მოედნებს. ეს არის ერთადერთი პროფესიონალური გოლფის მოედანი საქართველოში. დანარჩენი 231 ჰექტარი განკუთვნილი არის რეზიდენციებისთვის და ინფრასტრუქტურისთვის. ტერიტორიაზე ერთდროულად გათვალისწინებულია როგორც ეკოლოგიური პირობები, ასევე ევროპული სტანდარტები, სპორტული თუ სოციალური ცხოვრებისათვის შექმნილი ინფრასტრუქტურის კომბინაცია. ძირითადი პროდუქტები კი მიწის ნაკვეთები, ანუ კერძო ვილებია, რომელთა არქიტექტურაც იდეალურადაა შერწყმული საქართველოს ლანდშაფტთან. ჩვენ ძირითადად მომხმარებელს ვთავაზობთ არა მხოლოდ უძრავ ქონებას, მე ვიტყოდი, რომ ვთავაზობთ ეგრეთ წოდებულ ახალ lifestyle-ს, იმიტომ რომ მე მგონია, რომ დღეს ნამდვილად ფუფუნება არის, დატვირთული დღის შემდეგ ქალაქის ცენტრიდან სულ რაღაც 10 წუთში ამოხვიდე სახლში და ხვდებოდეს ესეთი გარემო, როგორიც არის აქ, მთლიანად ეკოლოგიურად სუფთა მოწესრიგებული სიმშვიდე. თავდაპირველად პროექტი, როდესაც დავიწყეთ, ჩვენ გვქონდა რამოდენიმე ძლიერი მხარე, ჩვენი უპირატესობები, რომელიც იყო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეკოლოგია და სუფთა გარემო, მეორე იყო ეს უსაფრთხოება და ეხლა უკვე ავტომატურად დაგვემატა ჩვენთვის ყველაზე ძვირფასი, ჩვენი რეზიდენტები, ხალხი, რომელმაც აქ იყიდეს სახლები, რომლებმაც დააკავშირეს თავისი თავი თბილისი ჰილსთან. აი ეს ეგრეთ წოდებული community არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი რამ, რაც დღეს გაგვაჩნია. ტერიტორიის სიდიდისა და მასშტაბურობის გამო თბილისი ჰილსის სექტორებად დაიყო. აქედან პირველი ორი სექტორი, რომელიც აქამდე ვითარდებოდა და შენდებოდა, უკვე დასასრულს მიუახლოვდა და მისი 88% უკვე სრულად ათვისებული და გაყიდულია, ხოლო მიმდინარე პერიოდში უკვე ახალი სექტორის შენება, ათვისება მიმდინარეობს. ეს ტერიტორია კი საინტერესოა თავისი მდებარეობით, რადგან გადაჰყურებს ძველ თბილისს, ყაზბეგის მყინვარწვერს თუ შავნაბადეს მონასტერს. ასევე მოიცავს 54 მიწის ნაკვეთს და ყველა მათგანი უნიკალურია. ხოლო მიწის ზომები 1000 კვადრატულიდან იწყება და ყველაზე დიდი ჰექტარზე მეტია. ჩვენ პრინციპში ვიდექით იმ არჩევნის წინაშე და ვფიქრობდით, რომ ხوار შეგვეთავაზებინა მომხმარებლისთვის კიდევ უფრო მცირე ზომის მიწები, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე დაირღვეოდა ჩვენი არქიტექტურული სტილი. ყოველი მიწის ნაკვეთთან მიყვანილი არის აბსოლუტურად ყველა კომუნიკაცია. ეს არის ელექტროენერგია, გაზი, წყალი, კანალიზაცია, ოპტიკურ-ბოჭკოვანი კაბელები, ინტერნეტი, მოწესრიგებული არის სანიაღვრე სისტემა. ასევე მინდა აღნიშნო ის, რომ მთელ ტერიტორიაზე განლაგებული არის საფეხმავლო ბილიკები, ტერიტორია არის განათებული ჭკვიანი განათებებით. და რაც შეეხება უსაფრთხოებას, რაც ერთ-ერთი ჩვენი ძლიერი მხარე არის, არის მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ტერიტორია, ის არის დახურული, შლაგბაუმებით არის დაცული, 24-საათიანი კამერებით და სოციალური დაცვით. რაც შეეხება არქიტექტურას, თბილისი ჰილსის პროექტი ძირითადად კონცეპტუალურ თანამედროვე არქიტექტურას მოიცავს და მკაცრად კონტროლდება თავად კომპანიის მიერ.
ჩვენი რეზიდენტი როდესაც ყიდულობს მიწას და გადაწყვეტს სახლის აშენებას, უპირველეს ყოვლისა სახლის პროექტი უნდა წარგვედგინოს ჩვენ. Და მხოლოდ ჩვენი თანხმობის შემდეგ ხდება ამ პროექტის უკვე აშენება და სრულყოფაში მოყვანა. Tumsa მოთხოვნიდან გამომდინარე ტერიტორიაზე აპარტამენტების შენობაც დაამატეს, რომელიც ჯამში 3-4 სართულიანია. Ერთი შენობა 27 აპარტამენტს აერთიანებს და ის დასრულებული და სრულად გაყიდულიც არის. ამჟამად კი მეორე მსგავსი შენობის მშენებლობა მიმდინარეობს, რომელიც 2022 წლის დეკემბერში დასრულდება, ხოლო გაყიდვები უკვე დაწყებულია. Garda amisă complexul de barajă săcărtul și cuvelaze didi tramet posoiani golfis moedani romeli certe dertie săcărtul și de maspin zlob certe șorise turnire să tu gonistie bebs. Landschaft din gamăm din are cu acus talian sa interesă moedne biorieta schramet cels Europis aseul și cel mai moedne bă da aici era odată metod chmati adgeli la țaris talian argi ședegi. Cel mai moedne bis designeri aris lasip ecatilandari romeli țaris irtertii snobili და წარმატებული დიზაინერი გოლფის მოედნების კუთხით და ძალიან გვინდა რომ ეს სფერო განვითარდეს და დაინერგოს და ხედავთ როგორ წინ მიდის 2 და 3 წლის წინ ალბათ სულ რაღაც რამდენიმე ქართველი გოლფერი ყავდა დღეს კი უკვე ისინი საკმაოდ ბევრნი არიან ღებულობთ მონაწილეობას ევროპის ჩემპიონატში და სხვა საერთაშორისო ტურნირებზე Da, asebe teritoriaze mdebareobs Evropulis samzareulos restoranic. Asa ram Tbilisi Hilsi srulat sheisabameba da pasuxobs mis mtavar miznebs, amotsvenebsa da kontseptsias, itskhovres srulqopilebashi da harmoniashi bunebastan.